FM. Irma Ebralidze stanerta. Ciches bunti sakmeze sakalako sasamartloshi bachu akhala es protsesi amtsutebshi iqeba vanu merabishvili sakme Strasbourgshi gasachirdeba uqebata shorisi komisia prezidents rekomendatsiebit mimartavs. Am desfășurat pe perioada subrundeva radio medicină informațională am săxurist odiași mușcăbăs Irma Ebralidze ganactops care a vrut să mă găsească. Dacă toți premierul ministru se oficial ori vizită spărbă și trăsșe cu dragai Marta este unul dintre premierul ministru și cu dragi dascule bicișemdec premierul ministru ma jurnaliste bicișe ertopul vigan scade baga câte să agădat și cu dragi ședeg bicișe jamesta jurnaliste bicișe care trebuie să pasăcăs. Zalim doros ce vas văzle vizită zalim doros eu am revodi. Manam sanamis pozitivuri prezidenti iqo da solivzit midioda chemi kevana chveni urtiertobebis gapushta imis shemdgo rodesats man gaapuche urtiertobebi demokratiasta sakashvatsa chekhoba da is momoas albat es masse damogidebuli da damogidebulia rogor ganitsardeba protsesebi ratobebuli khelisuflava me chemi suruli ikneboda rom sakartvelom iqo rusin da viqurot ganitsarebis kin upro meti vidre vtkat ukan tumtsaga ეს პროცესები დაუსრულებელია, რასაც ქვია სამართლიანობის აღდგენა და შესაძლებელია სიტუაცია კონკრეტულ განვითარდეს საქართველოში. მე მოახერხე და ის პოლიტიკიდან გავისტუმრეთ მათეო გუნდთან ერთად და მე ჩემი მისია შევასრულე და მეც მივდივარ რამდენიმე კვირის შემდგომ, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნები დასრულდება. მე ჩემი როლი პოლიტიკაში ქვია შევასრულე. მე შევებრძოლე არსებულ ხელისუფლებას, რომელიც არ იყო დემოკრატიული. მოახერხე ცვლილებები, გავტოვებ ძალიან კარგ გუნდს და მე ფიქრობ რომ ახალი როლი ჩემი უფრო საინტერესოა და მე არა აღარ ვაპირებ პოლიტიკაში შემოსვლას საერთოდ. დღემანამდე გებიძინა ივანიშვილი ესტონეთის პარლამენტის თავმჯდომარეს შეხვდა, გაიმართა ასევე საუბარი შეხო ორ მხრივ ურთიერთობებს შეხვედრის დასრულების შემდეგ კომენტარი გააკეთა ესტონეთის პარლამენტის თავმჯდომარე. მოხარული ვარ, რომ ღუმასპინძლე თქვენს პრემიერ მინისტრს ესტონეთის პარლამენტში. მე უკვე წლებია ამ პოსტს ვიკავებ და საქართველო ყოველთვის იყო ის ნომერ პირველი ქვეყანა, რომელიც ჩვენ გვინდოდა, რომ ევროკავშირ შეერთებოდა. ჩვენ სულ ვამბობთ, რომ ეს რთული გზაა, ყველა სახელმწიფომ საკუთარი საშინაო დავალება უნდა შეასრულოს. ჩვენ გვჯერა, რომ ქართველი ხალხი ეკუთვნის ევროპას და სურს იყოს ევროპის ნაწილი. Რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესება არასოდეს მოხდება ჩვენი ეროვნული ინტერესების ხარჯზე, მათ შორის ჩვენი ქვეყნის ოკუპაციის ხარჯზე. ამ განცხადებას ირაკლი ალასანია რუსული კომისარტისთვის მიცემულ ინტერვიუში აკეთებს. სადოცის მინისტრი ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებას რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრაგმატული და რეალისტური მიდგომები აქვს. ალასანიამ მართო ხლართების გამასა და საოკუპაციო ხაზის გადმოწევაზეც გააკეთა კომენტარი. მინისტრის განცხადებით ეს პროცესები ურთიერთობების ნორმალიზაციის ტენდენციაში არჩდება. დღესვე ირაკლი ალასანია გამოეხმაურა პირველ ავია შოუს, რომელიც ერთ საათში უნდა დაიწყოს. ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო იმიტომ, რომ პირველად ხდება ჩვენს ქვეყანაში ავია შოუ პირველად იმართება, არამედ ვისაც ეძღვნება. ის არის ალექსანდრე ქართველიშვილი, ქართველი, რომელიც ითვლება და არის ამერიკის სამხედრო ავიაციის ფუძემდებელი და მისი სახელის პოპულარიზაცია, მისი ღვაწლის, ასე ვთქვათ, აღნიშვნა ჩვენის მხრიდან კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, თუ რა ღრმა არის ქართულ-ამერიკული ურთიერთობები, ქართულ-ამერიკული მეგობრობა. მაშასე პირველი ავიაშოუ საქართველოს ავიაციის ისტორიაში საავიაციო ქარხნის საცდელ ბაზაზე დღეს საბრძოლო ტექნიკაც გამოიფინება. ლევან ფოჩყვა ისაუბრებს აღნიშნულ შოუსთან დაკავშირებით. ახლა პირდაპირ ეთერში ლევან, გისმენთ. ირმა, მერცად ნაკლები რჩება საქართველოს ავიაციის ისტორიაში პირველი ავიაშოუს გამართვამდე დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებს. 7 ერთეული სუ 25 და ასევე 4 ერთეული L39 ტიპის საფრენია ბალანდები, რომელიც უმაღლესი პილოტაჟის ელემენტებს შესთავაზებენ აკმოსულ მაყურებლებს. ასევე ავიაშოუს შემადგენელი ნაწილი იქნება იმ ძიმე ტექნიკის გამოფენად, რომელსაც დელტა და ასევე საავიაციო ქარხანა ეწვლება დაწარმოებენ. ასევე შოუს სადება უკვე დასრულებული და ახლობით 1 საათში უკვე მარდეულის სამხედრო ბაზიდან აფინდებიან თვითმფრინავები, რომლებიც ამ ტერიტორიას ზუსტად 16 საათზე გადაუხედენ. გეტყვით ასევე იმასაც, რომ თავად ავიაშოუ ზუსტად 40 წუთს გაგრძელდება. მადლობა, ლევან ფოჩხუა საუბრობდა პირველი ავიაშოუს შესახებ, რომელიც 1 საათში დაიწყება. ქრონიკა FM, ირმა ებრალიძესთან ერთად. ამ წუთებში კი ეგრეთ წოდებული ციხის ბუნტი საქმეზე საქალაქო სასამართლოში ბაჩო ახალაიას პროცესი იწყება. წინასწარი ინფორმაციით დღეს საქმის არსებითი განხილვა მოხდება. ბრალდების მხარე ყოფილ მაღალჩინოსანს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავება. კერძოდ საუბარია საჯილახსრულების პირველ, მეხუთე და სამკურნალო დაწესებულებაში 2006 წლის 26 და 27 მარტს მომხდარ ციხის ბუნტზე. ამ პერიოდში ბაჩო ახალაიას საჯილახსრულების დეპარტამენტის უფროსი იყო. როგორც ამბობენ, საქმეში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდების ჩვენებები ცდებს. გაგრძელდება არსებითი განხილვა
გააგრძელდა იმით, რომ შესავალი სიტყვის თითქმის პროკურორი ჩვენ ძათავართ შესავალი სიტყვისთვის და ამის შემდეგ უკვე გადავართ მტკიცებულებებზე და პირაპირ გადავალ დაცვის მტკიცებულებებზე, ვინაიდან ბრალდების გამოსაკვლევი მტკიცებულები აღარ აქვს არჩენილი. რაც შეიძლება ეპიზოდს არის ქურდების ეპიზოდი, ანუ ეგრეთ წოდებული ციხის ბუნტი და ამასთან დაკავშირებით იქნება სწორედ არსებითი განხილვა. საპარლამენტო უმცირესობის დეპუტატის გიორგი ვაშაძის განცხადებით კი ვანო მერაბიშვილის მიმართ კანონმდარღვევები არსებობს, რასაც ნაციონალური მოძრაობა სტრასბურგში გაასაჩირებს. ამ შესახებ ვაშაძემ პრაიმ ტაიმის პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, ითქვა, რომ ხელისუფლება ვანო მერაბიშვილის პროცესს შეგნებულად აჭიანურებს, რაც იმას ნიშნავს, რომ პროკურატურას მერაბიშვილის მიმართ შესაბამისი მტკიცებულებები არ გააჩნია. მისივე თქმით, მერაბიშვილის მიმართ კანონმდარღვევებს ჰქონდა ადგილი. ნაციონალური მოძრაობის ბრალდებებს დღეს იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი გამოეხმაურა. ახკვეთის ღონისძიების საკითხზე, მერაბიშვილის საქმეზე, თუ კი არაუფლებამოსილმა მოსამართლემ მიმჯერა, ამაზე პასუხი უნდა გასცეს მართსაჯულების მესვეურმა. ეს არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების თემა, ეს არის მართსაჯულების და სასამართლო ხელისუფლების თემა. თუ კი აღმოჩნდა, რომ არაუფლებას მოსილი იყო მოსამართლე, ამაზე გასაჩივების შემთხვევაში იბრძოლებს ევროპული სასამართლო. არ შეიძლება ერთი ამურჩეველი მეორეს იმიტომ ურტყამდეს, რომ ის არჩევნებში სხვას უჭერს მხარს. აღნიშნული განცხადება უწყებათა შორისი კომისიის ხელმძღვანელმა იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა კომისიის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. კომისიამ დღეს წინა საარჩევნოდ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით სხვადასხვა უწყებებიდან მიღებული ინფორმაცია მოისმინა. მოისმინეთ სხვადასხვა ინფორმაციები სხვადასხვა უწყებებიდან. მე როგორც კომისიის თავმჯდომარე მინდა მივესალმო პროკურატურის გადაწყვეტილებას, რომელმაც ორ საქმეზე დაიწყო ძიება. ჩორის არის ნაციონალი აქტივისტის ქალბატონი გელაშვილის ცემის ფაქტი საყუნეთში, სოფელ საყუნეთში. ეს არის ძალიან მკაფიო გზავნილი ყველასთვის ადგილობრივ დონეებზე. არ შეიძლება ერთი ამომრჩეველი უტყამდეს მეორეს, იმიტომ რომ მეორე ამომრჩეველი სხვას უჭერს მხარს. ეს არის ელემენტარული ცივილიზებულობის პრინციპი, რომლის დაცვა გვევალება ყველას. არ შეიძლება ერთი ქართველი უტყამდეს მეორეს, რატომ უჭერს სხვა კანდიდატს მხარს. ამ ცემის ფაქტზე პროკურატურამ დაიწყო გამოძიება კიდევ მეორე საქმეზე და უნდა ითქვას, რომ ეს არის უპრეცედენტო, როდესაც ჩვენ გვახსოვს წინა ხელისუფლება ყოველთვის ხელსაფარებდა ხოლმე იმ ადამიანებს, ვინც ცემდა ოპონენტს და პოლიტიკურად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანს. უწყებათა შორისი კომისია მიიჩნევს, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, რაც შეიძლება სწრაფად და დროულად უნდა იყოს დამტკიცებული, კომისია პრეზიდენტს მიმართავს ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატების წარსადგენად კანონით განსაზღვრულ ვადას ბოლომდე ნუ გამოიყენებს და ეს პროცესი დააჩქაროს. ანალოგური რეკომენდაცია აქვს უწყებათა შორის კომისიას ცესკოსთან და პარლამენტთან, რომელთა პრეროგატივაში ცესკოს თავმჯდომარის დამტკიცება შედის. აღნიშნული რეკომენდაციების თაობაზე ჟურნალისტებს ინფორმაცია უწყებათა შორისი კომისიის წევრმა უმრავლესობის წარმომადგენელმა ირინა იმერლიშვილმა მიაწოდა. ასე ვითარდებოდა მოვლენები ამ დროისთვის. რადიომედის საინფორმაციო სამსახური ახალი ამბები პირდაპირ ეთერს 16 საათზე დაუბრუნდება. ამჯერად უკვე ახალ ამბებს ჩემი კოლეგა თამარ აბშილავა გაგასცემს. მე ხვალამდე გემშთაბებით მადლობთ.